Сурсат из Еровнули сагент от Сакоби объекта бизда са сурсату магазия биз мониторинг сганак зобстхэ сагент от станам шомлэ бам нишнеловани шоу сабаму бэбиз гамо гидав эрти объекти даджари месадец тормет и дарговидан камосторе булим холод ориго. Мэ патроне бма шейдзинес хэлис дасабанит хэвади сапони да хорци секция минит кадат эхрес. Нишнеловани шоу сабаму бэбиз гамо эрти объекти ки срулат дайхура. Инспектире биз процесс Сулхан Месхидзия гвердевода. Нишнеловани дарговების გამო ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე ერთ-ერთი მაღაზიის ხორცის სექცია 400 ლარით დაჯარიმდა. Სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორების მიერ გაცემული 12 რეკომენდაციიდან მეპატრონემ მხოლოდ ორი შეასრულა. სპეციალისტების თქმით, ობიექტში საკვების ეტიკეტირების მოთხოვნები არ იყო დაცული, მეწარმეს არ გააჩნდა დანების სტერილიზატორი და პერსონალი არ იყენებდა დამცავ ტანისამოს. იმ შემთხვევაში, თუ შეპესე ლუკა 1 ივნისამდე დარღვევებს არ გამოასწორებს, ჯარიმის რაოდენობა გასამაგდება. Დაჯარიმდა ობიექტი სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის ვეტერინარისა და მცენარეთა დაცვის კოდექსის 78 მუხლის პირველი ნაწილის შესაბამისად 400 ლარით. Საწარმო პროცესი რა თქმა უნდა არ შეჩერდება. Ეხლა ხელახლა მიეცემა ახალი გონივრული ვადა ბიზნეს ოპერატორს, ოღონდ უფრო მცირე დროით, დაახლოებით ალბათ 2 კვირა და ხელახალი გადამოწმების შედეგად თუ კიდევ არ იქნება რომელიმე რეკომენდაცია შესრულებული, დაჯარიმდება ჩვენი კოდექსის მეორე ნაწილით, ანუ 1200 ლარით. Ობიექტის მეპატრონე კომენტარის გაკეთებისაგან თავს იკავებს, თუმცა იგი მიიჩნევს, რომ სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებმა ჯარიმა უსაფუძვლოდ დაწერეს. შესაბამისად მეწარმემ აქ ცხელი არ მოაწერა. Сурсатის ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული რეკომენდაციების შეუსრულებლობის გამო ჭავჭავაძის 17 ნომერში მდებარე მარკეტში ხორცის სექცია დაიხურა დღესვე სააგენტოს თანამშრომლებმა. ნახევარ ფაბრიკატების საწარმო გადაამოწმეს, მეწარმე სტანდარტის შესაბამისად ყველა ნორმა დაცული ჰქონდა.